თუ დაკვირვები ხართ ფილმში მტაცებელი სასიკვდილო მიწები, იაუჯა სახელად დეკი არ ატარებს იაუჯას ტრადიციულ ნიღაბს, რადგან ნიღაბი ნიშანია იმის, რომ რომელიმე კლანის წევრი ხარ ან შენ გყავს კლანი. ამიტომ იბრძვის დეკი სასიკვდილო პლანეტაზე უნიღბოდ, ხოლო მას შემდეგ რაც ის ტიას გადასარჩენად წასვლას გადაწყვეტს კალისკის შვილთან ერთად, ის ხელნაკეთ ნიღაბს ირგებს ნიშნად იმისა, რომ მას უკვე საკუთარი კლანი ყავს. მან ჩვენ ერთი რაღაცვია. ბონბიზონი. როგორც ჩანს, ღირსეული შვილი გადარჩა. ახლა თავი დამიხარე და შენი კუთვნილი ადგილი დაიკავე კლანში. მე საკუთარი კლანი მყავს. ნამდვილო იაუჯა.